2015 წლიდან. ამ სკოლაში არჩევითი საგნად არის შერჩეული აფხაზური ენა, რომელიც სარგებლობს ძალიან დიდი პოპულარობით. მეორე დღეა ჩვენი აფხაზეთობის აჭარაში და მე მადლობა მინდა გადავუხადო სკოლის დირექტორს, ფერიის მოსახლეობას, რომ ესე ვთქვათ დიდ მნიშვნელობის საქმეს აკეთებენ, რომელიც უკავშირდება აფხაზური საზოგადოების უფლებების, აფხაზური საზოგადოების ენის, ეთნოსის და კულტურის დაცვას. უნდა ითქვას, რომ არა მხოლოდ ინფრასტრუქტურა, აქ არიან საოცარი ბავშვები, არის საოცარი გარემო, რომელთაც შემოგვთავაზეს მათი შემოქმედება, სიმღერა, ცეკვა, აფხაზურ ენაზე, საოცარი, ასე ვთქვათ, ლიტერატურული ნაწარმოებები და რაც მთავარია, ჩვენ ვხედავთ, რომ ამ სივრცეში ცოცხლობს აფხაზური ენა, აფხაზურ-ქართული ურთიერთობები, აჭარელი და აფხაზი ბავშვების, აი ეს სულისკვეთება ერთიანი. 2020-21 სასწავლო წელს გაიხსნა სოფელ ფერიაში სკოლის შენობა სრულად ადაპტირებული. სკოლა, სადაც მრავლად სწავლობენ აფხაზი მოსწავლეები, სკოლა, სადაც ისწავლება აფხაზური ენა. ფერიის საჯარო სკოლაში სწავლობენ აფხაზი მოსწავლეები, აფხაზი მასწავლებლები ასწავლიან ქართულ ენასა და ლიტერატურას. 2015 წლიდან სკოლაში დაიგეგმა, დაინერგა აფხაზური ენის სწავლება, როგორც დამატებითი არჩევითი საგანი. დღეს ჩვენ სკოლაში ჩატარდა სპექტაკლი, რომელშიც მე ვთქვი ლექსები ვთქვი აფხაზურ ენაზე და ძალიან მომეწონა ეს სპექტაკლი. ყველას მოვიკითხავდი აფხაზეთში და ვეტყოდი, რომ ყველა ძალიან მიყვარს. სარა შარაბ ზია შრძბოიტ.